თუ შენი სხეული გაკმაყოფილებს, მოგწონს, ხარ 40 კილო თუ ხარ 100 რაღაცა უსასრულობა წონა, იქ უნდა იყო ბედნიერი. მთავარი ფორმულირება არის ეს. შენ თუ უბედური ხარ, შენ თუ არ მოგწონს, შენ თუ გაკომპლექსებს, შენ თუ შენი სილუეტის დანახვა არ გინდა, შენ თუ გეტირება, აი მე რაც მჭირდა, აი ჩემს ვიზუალზე, თუ ესე იტანჯები, აუცილებლად ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ მიხვიდე შენს მოქმედება. შენს სასურველ სილუეტამდე, იმიტომ რომ იქ იმხელა სიამოვნება გელოდება და რომ ახსენდება ეს ყოველი დღის შედეგი, რა სიამოვნება იყო ჩემთვის, აი ვერაფერს ვერ შევადარებ, მართლა, აი თითქოს მე ვიყავი, აი რა ვიცი, ყველა მოვიგე, ყველაფერი მოვიგე, ყველა პრიზი მოვიგე, ყველა ომი მოვიგე, აი ოსკაროსანი. ეგეთი შედეგი მქონდა მართლა, რომ აი სხვა ადამიანიდან სხვა გამოვძერწე და ვიტანჯე, მაგრამ მაინც გამოვძერწე.